გამეფიცება ამ ქვეყნად ღმერთს დავიფიცავ, ჩამოვედი ჩვენი ხარჯებით, არანაირი თანხების გადაწილება არ ყოფილა, მაგაზე მეტი არ მიყვარს ფიცილიცა, მაგაზე მეტი ვინ დაგიფიცოთ. ღმერთსაო ფიცავარ. სახში მყავს 87 და 85 წლის ძე და იმაც სიცოცხლეს ფიცავარ, ერთი ლარი ჩვენთვის არავის არ მოუწე და არ შეგპირებიან არაფერს. გავჩერკეთო კაპიკიანი მექნება ჩივეში. ფული. აი ვინ იტყვის რომ ფული მოგწე. Რა თქმა. Ვიქი არა მე ჩემი ეს უნდა აი ჩემი იმით გამოუხატო ეს უკმა ყოფილი აი ამის თუ მოვიდა ჩვეულებრივი მოქალაქის პროტესტი. Მე არა ვარ მეოცნებე, არც ნაციონალური მოძრაობა და ჩვეულებრივი მოქალაქე ვარ თბილისელი, რომელსაც არ მომწონს, რა თქმა უნდა, დრემანდელი მთავრობის მუშაობა და მაქვს სურვილი შეიცვალოს, არა გადაყენებით, დასაქმდნენ, დაასაქმო ხალხი, გამოასწორო თავიანთი დანაპირებები და შეესრონ ეს, რაც შეპირდნენ ხალხს. ესე ჩვენ დღეს თუ არ გამოვედით, ჩემო კარგებო, ხვალდაზე მერე უფრო გვიანი იქნება და ნაციონალური მოძრაობა არ მოვა, ამაში ყველა დარწმუნებულია და არც ამის სურვილი არ აქვს არავის რომ მოვიდეს, უბრალოდ შეიცვალოს მთავრობა არა ნაციონალური მოძრაობით, არამედ ნებისმიერი მოქალაქეთ, რომელსაც შეეძლება ამ პატარა ქვეყნის სახელმწიფოს მიხედვა, მართვა და მართლა ის, რომ ოდესღაც დაწყნარდეს რა ეს არეულობა. აი ეს არის ერთადერთი პირადად ჩემი როგორც მოქალაქის ძალიან დიდი სურვილი. Ასე და იოგას ვარჯიშობ. ეგ ახლა მოშეჩუა. ქვენაც სამართლო ხალხი დედამიწის ზურზე უცოდინარი არაბო უარგისი ტუტუსი მატყუარა უ საშინება შერწულ სოფიოს წერაკი ყარიცია საუბარი არიცია მე გასაც ვარ არის არა უცოდ მარა თავრობაში ხალხი უცოდინარი არის რომ ქვეყანაში გამოსწორდეს ის რთული კრიზისი რაც არის დღეს და ასობით ათასი ადამიანი აღმოჩნდა ძალიან სურვილგამარეობაში. არავინ არ იძახს რომ დღეს უნდა შეიცვალოს მთავრობა, იმიტომ რომ თქვა ვიღაცა მე უნდა მოვიდე ხვალ. მთავრობა უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ მოვიდეს უკეთესი მთავრობა, რომელიც იზრუნებს ხალხზე და არა სხვა რაღაცე. ამისთვის არის 100,000 ადამიანი დღეს მესული მათ შორის მეც. დღის ბოლოს რა მოხდება არ ვიცი, დღეს ალბათ რუმინეს თუ მოუგებთ რაგბში, ეგ იქნება მთავარი შედეგი დღევანდელი დღეს. მაგრამ რამდენიმე დღეში, ამ თვად რაოდენობა დღეების შემდეგ,
მინდა რომ მოხდეს ის რა მოთხოვნითაც იმართება ეს აქცია რომ გადადგეს თავრობა რომელმაც თავისი ყველაზე გულხურვალე მხარდამჭერების იმედებიც კი გააცრუა ეს მოახერხა მაგრამ პირველივეს გეტყვით რაც პირდაპირ შეეხო სფეროს რომელშიც მე ვმუშაობ ეს იყო სარეკლამო შეზღუდვის კანონი რომელიც იყო აბსოლუტურად გაუაზრებელი აბსოლუტურად გაუაზრებელ ვადებში და საერთოდ რასაკვირველია შემცირდა, განძირდება რეკლამა სატელევიზიო, შემცირდება სატელევიზიო შემოსავლები და თული იქნება ხარისხიანი სატელევიზიო პროდუქციის წარმოება ამ პირობებში, რომელშიც ეს 112 წლამდე უკეთესი ცხოვრება იყო პირადად სოფელში. მე ქალაქს ვერ შევეხები. აი რა მხრივ რა ხდებოდა უკეთესი? რა, საიდან მოგითვალოთ ახლა? და აი რამდენიმე მაგალითი მითხარით კონკრეტულად. აი რა ხდებოდა უკეთ მაშინ კარგი და ახლა აღარ ხარ. ფასირო და აკრებარაც. ხო, ის რაც 50000 ლარი რო დაგვიკლეს იმაზე წამლისა, სამენახე წამლისა, რაღაც ბარათები დაგვირიგდა. წინა წლებში უფრო მაღალი თანხა იყო დასმული იმ ბარათებზე. ახლა რაღაც 70000 ლარები თუ რაღაც იყო მეტი. ხო, კომპენსაცია. თუნდაც ის და სეტყვის კომპენსაცია 50000 გახადეს წელს 50000. სააკაშვილის დროს სეტყვის დასეტყვის კომპენსაცია იყო ყველაზე თანაბარი, მოვიდა ოცნება თუ არა და მაპატიე ძახსა და კატას რო ქონდა და პირადობის მოწმობები იმათაც დაუწერენ მარტო კომისიის წევრებმა გაინაწილეს ის თანხები. ციდან ცვიოდა და ჯიბეში იდებდა. მოვედი, იმიტომ რომ მადლობელი არა ვარ ამ თავს. გადაგვაგდო. დაგვაბოდი, აი მოკლედ. მაგალითად პენსიას მოგიმატებთო. მოგვიმატა 3.10 ლარს მემატებენ და უკვე ის 30 ლარით, 40 ლარით უკვე გაუფასურებულია. ეგ არის მომატება. აი მაგის თუ მოვედი.